ეს ციგნი გაგრძნობინებთ იმ დიდ ნეტარებასა და სიხარულს, რომელიც ჭეშმარიტად მაღალ ხელოვნებას მოაქვს. ეს ციგნი არის იაკობ გოგებაშვილის იავნანამ რა ქმნა, სხვათ შორის 1976 წელს არის გამოცემული და გიორგი ნატროშვილის წინასიტყვაობიდან არის ეს ციტატა. იაკობ გოგებაშვილის იავნანამ რა ქმნას მიხედვით დამზადებული სამაგიდო თამაშის შესახებ უნდა ვისაუბროთ ამ ვიდეოში. მოგეხსენებათ, სამაგიდო თამაშები საკმაოდ გავრცელებული გასართობია ამ ბოლო დროს და განსაკუთრებით ამით ხალისობენ ხოლმე და ინტერესდებიან სასკოლო ასაკის მოსწავლეებიც. ჩვენც შეგვიმჩნევია, თუ როგორ უყვართ ბავშვებს, ჩვენს მოსწავლეებს ასეთი თამაშები და ასევე ვიცით, რომ არის სხვადასხვა ლიტერატურული ნაწარმოების მიხედვით შექმნილი სამაგიდო თამაში და გვინდა გაგიზიაროთ ჩვენი იდეები, მოსაზრებები იაკობ გოგებაშვილის ამ ნაწარმოების მიხედვით. პირობითად, ჩვენ ამ თამაშს, ამ სამაგიდო თამაშს ვუწოდეთ ქეთოს გზა და ეს მოგეხსენებათ დაფა ამ სამაგიდო თამაშისთვის შეიძლება დავამზადოთ როგორც აი ასეთი ფორმატის, ან თუ გნებავთ უფრო შემცირებული ფორმატის, სადაც იქნება ტიპური ასე ვთქვათ სქემა, რომელზეც მოსწავლეები, ბავშვები დაიწყებენ მოძრაობას, სვლას და შემდეგ გაივლიან გარკვეულ გზას და დაასრულებენ ასე ვთქვათ ფინიშის ნიშნულთან. გზა და გზა, მოგეხსენებათ, ისევე როგორც ყველა სამაგიდო თამაში, მოსწავლეებმა, მოთამაშეებმა უნდა შეასრულონ დავალებები. უპასუხონ შეკითხვას, მოიფიქრონ რაიმე დავალების მიხედვით და ასე შემდეგ. ამ იდეებზე გვინდა ვისაუბროთ ახლა. ნახოთ, რა დავალებები გვაქვს შეთავაზებული ჩვენ მოსწავლეებისთვის. მაგალითად, უპასუხე შეკითხვას. აი, გაჩერებაზე, როდესაც მოხდება მოსწავლე, ექნება გარკვეული დასტა, საიდანაც აიღებს შეკითხვას და უნდა უპასუხოს ამ შეკითხვებს. შეკითხვები შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი.